სპარსეთის ისტორიაში ნათქვამია, რომ თურქების მბრძანებელ მეჰმედს ერთი ეშინოდა და უზუნ ჰასანის ორი სიძლიერისა. მეჰმედი, რადგან დროის განმავლობაში ზიანს მიაყენებდა მას და ამიტომ ჯანსას სამი ხელისუფლებისადმი დახმარება გააძლიერა. უზუნ ჰასანი. მაშინ უზუნ ჰასანმა, რომელიც მეჰმედის მხრიდან დიდხიფათს მოელოდა, თავისი ვაჟი უნგერმა უმეტი 4 უმამაცესი ახალგაზრდა გაგზავნა თავრიზისაკენ, რომელიც იმ ქვეყნის ცენტრალურ ადგილს წარმოადგენდა. თვითონ კი მეორე მხრიდან წავიდა სპარსეთის დასაპყრობად. მან დაიპყრო მიწები ინდოეთის ზღვამდე და შექმნა მძლავრი სახელმწიფო. ეს სახელმწიფო შემოსაზღვრული იყო აღმოსავლეთიდან მდინარე ინდით და სათათრეთით 5, დასავლეთით სამცხით 6, ტრაპიზონით, პარამანიით 7, სირიით, მცირე სომხეთით 8 და მდინარე ევფრატით. უზუნ ჰასანის სახელმწიფო. სამხრეთიდან არაბეთითა და ინდოეთის ზღვით, ჩრდილოეთიდან კასპიის ზღვით 9. მისი ეს ქვეყანა ძირითადად დასახლებული იყო სომეხი ქრისტიანებით და ადგილობრივი სპარსული ტომებით, რომელთაგან გამოყოფილნი იყვნენ მთლიანად მთებით ქურთები, თავისუფალი ხალხი. მათი ნაწილი ემორჩილებოდა ბეტელისის მთავარს, რომელმაც რამდენიმე წლის შემდეგ დაინახა რა უზუნ ჰასანის ძლიერება, მისი ხელისუფლების ქვეშ შევიდა. რადგან მაშინ თურქული იარაღი უახრესად ძლევამოსილი იყო და ისინი მტკიცედ გრძნობდნენ თავს აზიასა და ევროპაში, უზუნ ჰასანს ეშინოდა, რომ ოსმალეთის კარის ძლიერ ხელისუფლებას და მრავალრიცხოვან ძალებს ოდესმე არ დაემხოთ სპარსეთის სამეფო, ისე, როგორც შეიძლებოდა დამართოდათ გამუდმებულ ურთიერთგიშპობაში მყოფ მთავრებს. დიდი წარმატება იქნებოდა მოპოვებული, თუ მთავრები იარაღით ხელში შეკავშირდებოდნენ. უზუნ ჰასანი დაუნათესავდა ტრაპიზონის იმპერატორ კალოიანს. ცოლად შეირთო მისი ქალიშვილი დესპინა იმ პირობით, რომ დესპინა იცხოვრებდა ქრისტიანული წესებით. ამავე იმპერატორმა თავისი მეორე ქალიშვილი მიათხოვა არქიპელაგის ჰერცოგს ნიკოლო კრესპოს, რომელთანაც შეეძინა 5 ქალიშვილი. ისინი შემდეგში გათხოვდნენ ვენეციის დიდებულ და კეთილშობილ ადამიანებზე. პირველი, ფიორენცა გათხოვდა კორნაროზე, მას ეყოლა კვიპროსის დედოფალი და ბატონი ჯორჯო პროკურორი. მეორე, რომელსაც ლუკრეცია ერქვა, გათხოვდა ფრიულების ოჯახში, ბატონ ნიკოლოზე, პროკურორზე. ვიოლანტე გათხოვილი იყო რაინდ კატერინო ზენოზე, რომელიც შემდეგში ელჩადიყო უზუნ ჰასანთან სპარსეთში. რაინდი ბატონი კატერინო იმიშიშით, რომელსაც მსოფლიოს ყველა სახელმწიფო განიცდიდა მეჰმედის სიძლიერის გამო, გაიგზავნა უზუნ ჰასანთან ჩვენი რესპუბლიკის ელჩად. ეს მოხდა მას შემდეგ, როცა ვერ მოხერხდა დასავლეთის მეფე მთავრების სამხედრება საერთო მტრის წინააღმდეგ. ვიდრე ისინი ამ შიში იმყოფებოდნენ, ვენეციაში მოვიდა უზუნ ჰასანის 4 ელჩი. აზიმამედი, მორატი, ნიკოლო და კეფარსა, სერიოზული ადამიანები, რომლებსაც დიდი ავტორიტეტი ჰქონდათ. მათ დაავალა მეფე მისი სახელით შეეკრათ კავშირი თურქეთის სულთნის და ეგვიპტის სულთნის წინააღმდეგ, ოღონდ ვენეციელების საზღვაო ფლოტს მოსვენება არ უნდა მიეცა არც ერთისა და არც მეორისათვის. გახარებულები იმით, რომ მტრის წინააღმდეგ ბრძოლაში აღმოსავლეთის უძლიერესი მეფე იშოვეს მოკავშირედ და მეგობრად, დათანხმდნენ მის წინადადებაზე და გამოაცხადეს მეფესთან მუდმივი მეგობრობა. ამგვარად, აზმამედი დარჩა ვენეციაში, სხვა სამი ელჩი გაემგზავრა პაპთან და ნეაპოლის მეფესთან, რათა, თუ შესაძლებელი იქნებოდა, ერთიც და მეორეც შეეყვანათ ლიგაში. სენატს მიაჩნდა, რომ ამჯერად ისეთი ელჩის არჩევა იყო საჭირო, რომელიც ახლოს იქნებოდა მეფე უზუნ ჰასანთან, და აღაფრთოვანებდა მას საერთო მტერზე თავდასასხმელად და მისგან თავდასაცავად აიღებდა იარაღს ხელში. რესპუბლიკისათვის ეს წარმოადგენდა დიდებულ და ღირსეულ საქმეს. თავდაპირველად არჩეულ იქნა ბატონი ფრანჩესკო მიქელე, რომელმაც უარი განაცხადა. შემდეგ სენატორებმა აირჩიეს ბატონი ჯაკომო და მაცო, რომელმაც ასევე უარი განაცხადა ეპირთა ასეთი მძიმე საქმე. ბოლოს 1471 წელს არჩეული იქნა ბატონი კატერინო ზენო, რომელიც სიამოვნებით დათანხმდა წმინდა საქმისადმი ერთგულების გამო წასულიყო სპარსეთში. იგი იყო ვაჟი დრაგონე ზენოსი, რომელიც გარდაიცვალა დამასკოში. მან მრავალი წელი გაატარა ბალსერაში, მექასა და სპარსეთში. რადგან ბატონ კატერინოს გარკვეული ცოდნა ჰქონდა იმ ადგილების შესახებ და დედოფალი დესპინას, უზუნ ჰასანის ცოლის დიშვილის ქმარი იყო, ამიტომ მხოლოდ ის ითვლებოდა შესაფერის პიროვნებად, რომელსაც შეეძლო ღირსეული სამსახური გაეწია თავისი სამშობლოსათვის. რადგან ეს მოგზაურობა უცნობი, ხანგრძლივი, არაჩვეულებრივი, ხიფათით აღსავსე და საჯახირო იყო, ამიტომ არავინ აღმოჩნდა ისეთი,
ვინც მოისურვებდა ბატონ პატერინოსთან ერთად წასვლას. ჩვენ მასინიორიამ, რომელსაც არ სურდა ხელი აეღო ამ წამოწყებაზე, გადაწყვიტა დაბრკოლება გადაელახა ფულისა და სურსათის რაოდენობის გაზრდით იმ მსახურებისათვის, რომლებიც მასთან ერთად წავიდოდნენ. ამის შემდეგ გამოჩნდნენ მამაცი ადამიანები, რომლებიც მზად იყვნენ და ეძლიათ ყველა დაბრკოლება ფულადიანას ხაურებისა და სამყაროს ნახვის სურვილის გამო და წავიდნენ ზენოს მსახურებად. იმავე 1471 წლის 6 ივნისს ბატონი პატერინო გაიგზავნა დავალებით, გადაეცა უზუნ ჰასანისათვის, რომ ჩვენი სინიორია მას საჩუქრად უგზავნი და 100 ბალერას და მრავალ სხვა დიდ და მცირე ხომალდს, რომლითაც სხვიდან უნდა ეწარმოებინათ ბრძოლა სულთნის სახელმწიფოს წინააღმდეგ, ხოლო უზუნ ჰასანი მთელი თავისი ძალებით აღმოსავლეთიდან შეუტევდა მას. ბატონი პატერინო ამ დავალებით გაემგზავრა ვენეციიდან. რამდენიმე თვეში გაიარა როდოსი, ყარამანიის ქვეყანა და დიდი ტანჯვაწვალებით მიაღწია სპარსებს. მე არ შემიძლია დაწვრილებით აღწერო მისი მოგზაურობა, რადგან როგორც ზემოთ ვთქვი, მხოლოდ იმისი მიგნება შევძელი, რაც დაბეჭდილია. როცა ბატონი პატერინო მივიდა, უზუნ ჰასანმა დიდი ზეიმით და პატივისცემით მიიღო, რადგან იგი იყო მისი ახალი მოკავშირისა და მეგობრის, ბრწყინვალე და ძლიერი რესპუბლიკის ელჩი. მეფესთან შეხვედრის შემდეგ ზენომ დედოფალ დესპინას ნახვა მოისურვა. ასეთი სურვილი რომ სპარსელს გამოეთქვა, უარს ეტყოდნენ, რადგან მათი წესის მიხედვით, ქალებს უფლება არა აქვთ, ვის მე ეჩვენონ. მაგრამ პატერინოს თხოვნა დააკმაყოფილეს. მეფის განსაკუთრებული წყალობით ნება დართეს ენახა დედოფალი რესპუბლიკის სახელით. როცა იგი დედოფლის წინაშე წარსდგა და აცნობა ვინც იყო, მან დიდი სიხარულით მიიღო, როგორც ძვირფასიდის წულის ქმარი და ნათესავი. დედოფალმა დაბეჭდებით თხოვა ეცნობებინა მისთვის, ცოცხალი იყო თუ არა ყველადის წული და რომელ ქვეყნებში ცხოვრობდნენ ისინი. ბატონმა პატერინომ სიამოვნებით და ამომწურავად გასცა პასუხი მის ყველა შეკითხვას. პატერინომ მოისურვა თავის ბინაზე დაბრუნება, მაგრამ დედოფალმა არ გაუშვა და სასახლეში დატოვა, ცალკე სამყოფი გამოუყო მას და მის მსახურებს. დედოფალმა განსაკუთრებული ყურადღებით მოისმინა მისი მოსვლის მიზეზის შესახებ და დაჰპირდა ყოველგვარ შეწევნასა და კეთილგანწყობას, რადგან ჩვენი უბრწყინვალესი სინიორის ნათესავად თვლიდა თავს. ამის გამო დედოფალი მშვენიერი საშუალება იყო, რომლითაც ბატონმა პატერინომ შეძლო აემხედრებინა უზუნ ჰასანი სულთნის წინააღმდეგ საომრად. ბატონი პატერინო თავის წერილებში ჩუნდება იმის შესახებ, რომ დესპინასთან ნათესაობის წყალობით იმდენად დაიმსახურა უზუნ ჰასანის კეთილგანწყობა, რომ მეფისა და დედოფლის საიდუმლო ოთახებში შესვლა შეეძლო რა დროც და რომელი საათიც არ უნდა ყოფილიყო და, რაც ყველაზე საკვირველია, იგი იმყოფებოდა ხოლმე ორივე მათი უდიდებულესობის საწოლ ოთახში. არასოდეს გამიგია, რომ სხვა რომელიმე მაჰმადიან ან ქრისტიან მეფეს მის მსგავსად დაეახლოვებინოს ნათესავი. ეს დედოფალი დესპინა ყველაზე ღვთისმოსავი ქალი იყო მსოფლიოში. იგი სამუდამოდ დარჩა კეთილ ქრისტიანად და ყოველ დღე, საზეიმო ვითარებაში ასრულებდა წირვას ბერძნული წესის მიხედვით, რომლის მიმართაც დიდად ერთგული დარჩა. მისი მეუღლე სხვარცმენისა იყო, მაგრამ არასოდეს არ უთქვამს არც ერთი სიტყვა და არ ჩაუგონებია, რომ ხელი აეღო თავის რწმენაზე. იშვიათია ასეთი გრძნობა, რომ ორი ადამიანი მიისწრაფოდეს სხვადასხვა რამისკენ და ისინი მაინც ინარჩუნებდნენ ერთმანეთისადმი დიდ სიყვარულსა და ერთგულებას. ბატონმა პატერინომ დაინახა, რომ დედოფალი კეთილი ქრისტიანი იყო და აღაფრთოვანა იგი, რათა ჩაეგონებინა ქმრისთვის ეწარმოებინა შეუპოვარი ომი თურქებთან, საქრისტიანოს დაუძინებელ მტრებთან. თურქები განსაკუთრებით დედოფლის და მისი მოდგმის მტრები იყვნენ. მოუკლეს მამა და დაიპყრეს მისი ქვეყანა. ასეთნაირად შთაგონებულმა დედოფალმა ყველაფერი გააკეთა და დაარწმუნა თავისი ქმარი, რომელიც თვითონაც დიდად იყო დაინტერესებული ოტომანის ძლიერების დამხობით, რომ მას საკუთარი ხელით მიეწერა წერილი ყვარყვარესათვის, ქართველების მთავრისათვის, რათა მას იმ მხრიდან დაეწყო ომი სულთნის წინააღმდეგ. დესპინამ, ვიდრე მისი ქმარი ამ საქმეებით იყო დაკავებული და სასწრაფო დაგროვებდა ჯარს, უბრძანა ბატონ პატერინოს მღვდელს, რომ მისი ხელით დაწერილი წერილები წაეღო უბრწყინვალეს სინიორიაში ყველა მისი ნათესავისათვის. მაგრამ ისე გავიდა ის ზამთარი, რომ არ გამოჩნდა ბატონ პატერინოს დაპირებული იარაღი, რომელსაც ჩვენი რესპუბლიკა ოსმალეთის საზიანოდ ამზადებდა. ამიტომ უზუნ ჰასანი აღარ იჩენდა ვენეციისადმი ძველებურ პატივისცემას. იმ დროისათვის უზუნ ჰასანს მზად ჰყავდა საბრძოლო სულით გამსჯვალული უძლიერესი ჯარი და ფიქრობდა გაელაშქრა თავისი მოწინააღმდეგე ზოგიერთი თათარი მთავრის წინააღმდეგ.
მაგრამ ჩვენი სინიორია სისტემატურად უგზავნიდა მასში კრიკებსა და წერილებს, რათა ფხიზლად ყოფილიყო იგი განზრახვის შესასრულებლად და განემტკიცებინა მისთვის აზრი, რომ ვენეციელები არასოდეს არ უღალატებდნენ და შეასრულებდნენ პირობას. ბატონ პატერინოს გამგზავრებიდან 20 თვის შემდეგ 1473 წლის 6 იანვარს სპარსეთში გასაგზავნელ ჩად შერჩეული იქნა ბატონი ჯოსაფატ ბარბარო. მასთან ერთად გაიგზავნა მეფისათვის განკუთვნილი საჩუქრები. 6 დიდი ბომბარდი, არკებუზები, მრავალი სპინბარდი, დენთი და სხვა საჭურველი. 6 ბომბარდირი, 100 არკებუზერი და არტილერიის სხვა ოსტატები. ამას გარდა, დანიშნული იქნა ადმირალი, რომელიც დიდი ფლოტით გაიგზავნა ყარამანის ზღვაში, სადაც მისვლისთანავე რამდენიმე უმნიშვნელო ბრძოლა ჩაატარა მტერთან, დაიპავა სულთნის მიერ დაპყრობილი რომელიღაც ციხეები და ყარამანის მთავრის სარდლებს გადასცა. ამ მთავარს იმის გამო, რომ მან ბატონი პატერინო თავის ქვეყანაში გაატარა, მოულოდნელად თავს დაესხა სულთანი და აიკლო მისი ქვეყანა. ამიტომ მან მრავალრიცხოვანი გარნიზონისა და საჭურვლის მქონე ციხეები დატოვა და გაიქცა უზუნ ჰასანთან, რომელმაც მოწყალედ მიიღო და მისცა იმედი რომ თავის ქვეყანაში დააბრუნებდა, თუ აღნიშნული ციხეები, რომლებიც ისევ მის ხელში იყვნენ, შეინარჩუნებდნენ მის დამიერთგულებას. მაგრამ მრავალჯერ გასწრუვებიათ ადამიანებს იმედები. ასე დაემართა ყარამანსაც, რადგან სარდლები, რომლებიც იმ გამაგრებულ ადგილებს იცავდნენ, ოფროთი მოისყიდეს თურქებმა. თუმცა შერცხვენილი სახელით იხსენიებოდნენ თავიანთი ბატონის მოღალატენი, რომლებმაც თავიანთ ხელში არსებული სიმაგრეები მტერს გადასცეს. ამ შენაძენის შემდეგ მეჰმედმა კონსტანტინოპოლიდან გააგზავნა ელჩები სპარსეთში უზუნ ჰასანის წინაშე ბოდიშის მოსახდელად იმის გამო, რაც მოხდა და მასთან მშვიდობისა და მეგობრობის დამყარება სურდა. მაგრამ იმ დღეს, როცა ელჩებს დანიშნული ჰქონდათ აუდიენცია მეფესთან, ბატონი პატერინო დილა ადრიან შევიდა მეფის ოთახში და დამაჯერებლად ელაპარაკა მას და დაარწმუნა. როცა უზუნ ჰასანი გარეთ გამოვიდა ყარამანის ამირამ სთხოვა, რომ ნუ დატოვებდა ამ ბედში. დესპინასაგან და საკუთარი სახლიდან გამოძევებული ყარამანის მბრძანებლისაგან დაეჭვებულმა უზუნ ჰასანმა ყოველგვარი შეთანხმების გარეშე გაუშვა ელჩები. მან ბრძანება გასცა ომის დაწყების შესახებ, სწრაფად გაგზავნა ჯარი და მივიდა ბეტილიში. უზუნ ჰასანმა შეუთვალა ბატონ პატერინოს, რომ მისი წაყვანა სურდა ჯარის დასათვალიერებლად, რათა ენახა როგორი მზადყოფნით დაიწყო ომი, ნაწილობრივ მისი პატივისცემისა და სპარსეთის სამეფოს უშიშროების უზრუნველყოფისათვის, ნაწილობრივ ჩვენი რესპუბლიკის წაქეზებით და ნაწილობრივ ყარამანის მთავრისათვის, მისი მოკავშირისა და მეგობრისათვის მიყენებული იმ ახალი უსამართლობისათვის, რათა მისთვის კვლავ დაებრუნებინა ყველაფერი. ბატონმა პატერინომ, როცა გაიგო ყოველივე ეს, უახრესად გახარებულ მამჭერმეთ ყველურად გადაუხადა მადლობა იმ დამოკიდებულებისათვის, რაც იგი ჩვენი რესპუბლიკისადმი იჩენდა. პატერინო გაჰყვა მის სარდალს, რომელსაც ამირბეი ჯუსულთანი ერქვა, რათა ენახა, როგორ გამოიყურებოდა მეფის ჯარი. ერთ განსაკუთრებულ წერილში პატერინო წერს, რომ ჯარი შესდგებოდა 100,000 მხედრისაგან მსახურების ჩათვლით, რომლებიც თან მისდევდნენ თავიანთ პატრონებს. მათი ნაწილი შეიარაღებული იყო იტალიურად, ნაწილს კი ძლივს ფარავდა რაღაც ძალიან მაგარი გამოხარშული ტყავები, რომელსაც შეეძლო მათი დაცვა ყოველგვარი დარტყმისაგან, ისე რომ არავით არ ზიანს არ განიცდიდნენ. ცხვებს ეცვათ ძალიან დაგებული ქურთუკები, იმდენად მაგარი, რომ მასში ის არი ვერ გაივლიდა. დანარჩენს ეცვა მოოქროვილი ჯავშნები და ჯაჭვის პერანგები და ჰქონდათ შეტევისა და თავდაცვის ყოველგვარი იარაღი. მნახველებს უახრესად ანცვიფრებდა მათი დახვეწილი საბრძოლო ხელოვნება. მათი მსახურებით საუკეთესო მხედრები იყვნენ. ისინი შეიარაღებულნი იყვნენ ხალასირკინის ჯავშნებითა და თავდასაცავად იყენებდნენ მრგვალ ფარებს, ისეც, ჩვენებიც რომ ხმარობენ, ხოლო ბრძოლით დროთ ხმარობდნენ მახვილს. ბატონები მთლიანად იქნებოდნენ 40,000 კაცი, ყველა მამაცი მებრძოლი, მსახურნი კი 60,000. მათზე უკეთეს მხედრებს ვერც ერთ ჯარში ვერ ნახავდით. მამაკაცები ტანად დიდნი და ძალიან ძლიერნი არიან და ისე მოხერხებულად ხმარობენ იარაღს, რომ, როგორც ამბობდნენ, მათ ერთ პატარა რაზმს შეეძლო დაემარცხებინა მტრის, რაც უნდა დიდი ჯარი ყოფილიყო. ისინი სხდებიან დიდ და მშვენიერ ცხენებზე, რომ როგორიც მაღალი არ უნდა იყოს კაცი და რაც შეუძლია მაღლა აწიოს ხელი, მაინც ვერ შეწყდება. უზუნ ჰასანი მთელი ჯარით მტრის ქვეყნისაკენ გაეშურა. იქით გაეშურა ყარამანის ბატონი პირამეტი და მეფის ყველა ვაჟი, მამაცნი და გამბედავნი.
ბატონი კატერინო, რომელსაც უზუნ ჰასანთან სურდა ყოფნა, ჯერ დედოფალ დესპინასთან და სამშვიდობებლად გაბრუნდა. მაგრამ ჯარი ისეთი სწრაფი მარშით მიდიოდა წინ, რომ ვეღარც კი დაეწია. ამიტომ იგი გაჰყვა იმ რაზმს, რომელშიაც 500 ცხენისანი იყო, რითაც უკმაყოფილო დარჩა. მათთან ერთად მიდიოდა ზენო, როცა მათ ჯავასში თავს დაესხნენ და დიდი ზარალი მიაყენეს, დაკარგეს რამდენიმე მებრძოლი და სხვა მრავალი უსიამოვნება განიცადეს. ამიტომ მან გადაუხვია ტოკატისაკენ და მივიდა ქალაქ კარპეტიში, სადაც დიდი სიამოვნებით შეიტყო, რომ მალე იქ მივიდოდა უზუნ ჰასანი. სექტემბერში სპარსელთა ჯარი შევიდა ჯავასში და თავით ბოლომდე გადაწვა მთელი ქვეყანა, ხელთი დგო ნადავლი, ხალხი ამოწყვიტა და დიდ შიშში ჩააგდო ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც ამ ქარშხალს დაურბოდა. ამგვარად გაიარა არსენგა და ტოკატი, მთლიანად გადაწვა მცირე ქალაქები და სოფლები, თავს დაესხა და აიღო კარლე, რომელიც ყარამანიას ეკუთვნოდა. ამიტომ შეშინებული მუსტაფა, სულთნის ვაჟი, რომელიც ქალაქ ლულაში იმყოფებოდა აკომად ფაშასთან ერთად, კონიაში გაიქცა. მან თავისი დედა გაგზავნა საიდ პაკარას კარში, რომელიც ქვეყნის სიღრმეში, კონსტანტინოპოლიდან 4 დღის სავალზე მდებარეობდა. მაგრამ ხედავდა, რომ სპარსელები მოიწევდნენ კონიისაკენ, სულთანმა მისწერა მუსტაფას, რომ მას დაეხია უკან და არ შეტაკებოდა მტერს, რადგან მცირე გამარჯვებაც კი გამბედაობას შესძენდა მათ და შეეცდებოდნენ უფრო მეტის მიღწევას. ამ წერილმა დაარწმუნა მუსტაფა თავისი მამის სისწორეში და უკან დაიხია კუტახიასკენ, რადგან შეხვდა დაუდ ფაშას, ანატოლიის ბეგლარბეგს, რომელმაც დიდძალი ჯარი შეკრიბა. სულთანმა იფიქრა, რომ მისი იქ არ ყოფნა სიმხნევეს დაუკარგავდა მეომრებს და ქვეყნის გამაგრებული ადგილების დაკავების საშუალებას მისცემდა მტერს. ამის გამო იგი მთელი სამეფო კარით გადავიდა აზიაში და დაიწყო ლოდინი უზუნ ჰასანისა და სპარსეთის ჯარის შესახვედრად. მაგრამ თავის მზვერავებისაგან გაიგო, რომ უზუნ ჰასანის მხედართ მთავარი 40,000 კაცით შეესის მახლობელ პროვინციებს, ანგრევდა, ძარცვავდა და წვავდა მათ. იგი ახლა ბურსის და საწვავად მიემართებოდა. სულთან მამტრის შესახვედრად სასწრაფოდ გაგზავნა მუსტაფა 60,000-იანი ჯარით, რათა გაემართა მათთვის ბრძოლა და შეეჩერებინათ ნგრევა. ამის შესახებ გაფრთხილებულმა სპარსელთა ჯარმა უკან დახევა დაიწყო, რადგან იცოდნენ, რომ მათი ჯარი რიცხობრივად ბევრად ჩამორჩებოდა მტრისას. ვინაიდან სპარსელთა ჯარი დატვირთული იყო ნადავლით და ძალიან ნელა იხევდა უკან, ამიტომ 4,000 თურქი, რომლებიც ყველაზე წინ მიდიოდნენ, არმაუტის მეთაურობით, დაეწია მათ ერთად გილას და ბრძოლა გაუმართა. სპარსელები მთელი ძალებით ეკვეთნენ მტერს და 2,000 თურქი სარდალ არმაუტთან ერთად თვალის დახამხამებაში აჩეხეს. როცა ეს ამბავი უკვე მოთავებული იყო, მოვიდა მუსტაფა დანარჩენი ჯარით, რომელიც ერთ ესკადრონად შეკრული მამაცურად ეკვეთა სპარსელებს. არც სპარსელები იბრძოდნენ ნაკლები სიმამაცით. ორივე მხარე თავგან წირვით იბრძოდა რამდენიმე საათის განმავლობაში და, ამბობენ, გამარჯვება სპარსელებს დარჩებოდათ მუსტაფას მოსვლამდე იმ 4,000 მხედართან რომ არ ებრძოლათ. როდესაც მუსტაფა მოვიდა ახალი ჯარით, სპარსელები უკვე დაღლილები იყვნენ ბრძოლით და მგზავრობით და ამიტომაც იქნენ ძლეულნი. წერილებში, რომლებშიც ეს ამბებია აღწერილი, აღნიშნულია, რომ იუსუფ ხანი, უზუნ ჰასანის მხედართ მთავარი, ტყვედ წაიყვანეს თურქებმა და ყარამანიის პრინცმა პირ აჰმადმა ჯარის დიდ ნაწილთან ერთად თავს უშველა გაქცევით. მეფემ და სულთანმა მთელი მომდევნო ზამთარი გაატარეს ომისათვის მზადებაში, რათა გაზაფხულზე ხელახლა დაეწყოთ მტერთან ომი. ზაფხულის დასაწყისში უზუნ ჰასანი სალაშქროდ წავიდა თავისი ჯარით. მან შეიპყრო სულთნის რამდენიმე მზვერავი და ბრძანა მოეკვეთათ მათთვის ხელები. მოკვეთილი ხელები გადაჰკიდეს მათ კისერზე და ასე გაუგზავნეს სულთანს. იმავე ხანებში ბატონ პატერინოს მიუვიდა წერილები, რომლებიც დაწერილი იყო ადმირალისა და ბატონ ჯოსაფატ ბარბაროს მიერ. ისინი აცნობებდნენ, რომ ბწყინვალე სინიორიის მიერ მეფისათვის გამოგზავნილი საჩუქრები და იარაღი მოვიდა ყარამანიის ზღვაში. გარდა ამისა მის და სასიამოვნოდ ვენეციელები ამბობდნენ, რომ მათ აიღეს ციხესიმაგრეები და ყარამანიის მთავრის მხედართ მთავრებს გადასცეს. იმ წერილებმა სიხარულითა და იმედით ახავსეს უზუნ ჰასანი, რომელმაც მთელი ჯარის ხელახლად საომრად გაგზავნა ბრძანა. მან დიდიზე იმით აღნიშნა ჩვენი რესპუბლიკისადმი სიყვარული და პატივისცემა. სულთანმაც შეკრიბა დიდი ძალები და როგორც წინათ, ახლაც გადავიდა აზიაში და გაჩერდა კაპადოკიის ქალაქ ამასიაში. იგი სანჯაყი იყო მისი ვაჟის ბაიაზიდის, რომელიც მუსტაფასთან ერთად ომში მიყვებოდა მამას.
სულთანმა თავის მესამე ვაჟი ჯემი კონსტანტინოპოლში დატოვა. სპარსეთში შეჭრილი მტრის ჯარის მეთაურების მთავარი გაჭირვება მდგომარეობს სურსათით ჯარის მომარაგებაში, რადგან სპარსელებს ასეთი ზნე ჩვეულება აქვთ. 15-20 დღის მანძილზე გადაბუგავენ ქვეყნის იმ მხარეს, საიდანაც მოელიან თავდასხმას რომელიმე მეფისაგან. ის, ვინც თავს დაესხმის სპარსეთს, ან აუცილებელ მარაგს ვერ იშოვის, ან შიმშილით ამოწყდება, ან როცა უკან დაბრუნდება, თავის სამარცხვინოდ, მტერს ჩაუვარდება ხელში. მეჰმედი მოეთა თბირა თავისიანებს ამის შესახებ, დაამზადა სურსათ სანოვაგის დიდი მარაგი და მთელი თავისი ჯარი გაყო ხუთ ნაწილად. პირველს მიუძღოდა თვითონ. წესის თანახმად მასში შედიოდა 30,000-იანი ჯარი, თურქების ყველაზე რჩეული ჯარი. მეორე 30,000-ს მეთაურობდა ბაიაზიდი, მესამე 30,000-ს კი მუსტაფა. მასში შედიოდა 12,000 ვალახელი, რომლებიც მათმა მეთაურმა ამომში თურქების დასახმარებლად მოიყვანა. მეოთხეს, რომელშიც 60,000 მეომარი იყო, ხელმძღვანელობდა ასმურად პალეოლოგი, სულთნის ბეგლარბეგი რომანიაში. მათ შორის იყო მრავალი ქრისტიანი ვასალი. მეხუთე იყო დაუთი, ანატოლიის ბეგლარბეგი, 50,000 კაცით. იყო აგრეთვე 30,000 დაქირავებული აკინჯი მხედარი თავიანთი მეთაურით. ისინი 30-40-50 მილის მოშორებით მიდიან თურქების ჯარის წინ და არბევენ, წვავენ და კლავენ ყველას და ყველაფერს, რაც წინ დახვდებათ. აკინჯიები ძალიან მამაცნი არიან. მათი მოვალეობაა სურსათით მოამარაგონ ბანაკი. სულთანი მთელი ჯარით წამოვიდა ამასიიდან, წამოიღო არტილერიის მნიშვნელოვანი ნაწილი და მშვენიერი მწყობრით დაადგა ტოპატის გზას. მან ხელმარცხნივ დატოვა ქალაქი სივასი. ეს ქალაქი მდებარეობს მდინარე ლაისის ნაპირას, რომელიც მოედინება ტრაპიზონის მთიდან. გაიარეს იმ ქალაქსა და ტავრის მთებს შორის მდებარე დაბლობი და გვერდი აუქციეს სპარსელების სიმაგრე ნიკეზესთს, რომელიც იმიტომ არ დაიპყრეს, რომ დრო არ დაეპარგათ. ასე სიარულით მიადგნენ ხელმარცხნივ მდებარე ქალაქ კოლივატარს, რომელიც მთებითა და სოფლებით იყო გარსემორტყმული. ისინი გადავიდნენ მთაზე და გაჩერდნენ ქალაქ პარაკესესთან, რომელიც სახელგანთქმულია მაღაროებით. ამ მხარის მოსახლეობა სულ ერთიანად მთებში იყო გახიზნული, რადგან იქ სხვა რაიმე გამაგრებული პუნქტი არ იყო. მივიდნენ ქალაქ ერზინჯანში, რომელიც მდებარეობს ერთ ვრცელ დაბლობზე. იქ ერთ ეკლესიაში ნახეს ფილოსოფოსი. სხვა დანარჩენი მოსახლეობა გაქცეული იყო ევფრატის იქით ამ მხარეს. თურქები იქიდან წავიდნენ, გაიარეს არზრუმის მხარე, რომელიც მცირე სომხეთშია და მიუახლოვდნენ ევფრატს მალათიასთან, სადაც მოვიდნენ კაიროს სულთნის ელჩები 12 დრომადერით. ის ელჩები წარსდგნენ სულთნის წინაშე და გადასცეს ის არი, რომლის წვერზე მიმაგრებული იყო წერილი. როცა დაუყოვნებლივ გასცეს მასზე პასუხი, ელჩები ისევ შესხდნენ დრომადერებზე და ერთ დღეში გაიარეს დიდი მანძილი, რადგან დრომადერი, სხვა ცხოველებთან შედარებით სწრაფია და შესვენების გარეშე შეუძლია იაროს. თურქების ჯარი იქიდან ჩრდილო-აღმოსავლეთის მიმართულებით, ევფრატის დინების საწინააღმდეგოდ წავიდა და მივიდა ევფრატის ნაპირას. მეორე ნაპირზე იწდიდა უზუნ ჰასანის მიერ საბრძოლველად გამზადებული სპარსეთის მთელი ჯარი. ამ ადგილას ევფრატი, რომელიც ძალიან განიერი მდინარეა, ქმნის მრავალ ქვიშიან კუნძულს, ისე რომ ფონით ერთი ნაპირიდან მეორეზე გადასვლა ადვილია. უზუნ ჰასანს ჰყავდა შესანიშნავი ჯარი, რომელიც შედგებოდა ლესბების, იგივე პართელების, სპარსელების, ქართველების, ქურთებისა და თათრებისაგან. მხედართმთავრები, რომლებიც მათ მიუძღოდნენ იყვნენ უზუნ ჰასანის ვაჟები. უნგერმა უმეტი, კალული, ეძეონელი და პირახმედი, ყარამანის მთავარი. სულთანმა, რომელიც ფიქრობდა უზუნ ჰასანის ძალების დასუსტებას, რომანიის ბეგლარბეგ სასმურად პალეოლოგს უბრძანა თავისი ჯარით გადასულიყო მდინარის მეორე ნაპირზე და გამაგრებულიყო იქ, სადაც უზუნ ჰასანი და მთელი მისი ჯარი იმყოფებოდა. რადგან პალეოლოგი ახალგაზრდა და მამაცი იყო, შეიძლებოდა რაიმე შეცდომა დაეშვა თავისი გამოუძდელობის გამო, ამიტომ სულთანმა გაგზავნა მეჰმედ ფაშა, რომელიც საჭირო რჩევად არიგებას მისცემდა მას. მან დაფდაფებისა და სხვა საბრძოლო საკრავების დაკვრითა და გაშლილი დროშებით წამოიყვანა უზარმაზარი ცხენოსანი ჯარი, დაეშვა მდინარის ნაპირზე და ერთი მეჩეთშიდან მეორეზე გადადიოდა. ამგვარი თავხედობით განრისხებულმა უზუნ ჰასანმა ჯარის საუკეთესო რაზმი შეუშვა მდინარეში. სპარსელები შუა მდინარეში ეკვეთნენ თურქებს. ისინი 3-10 განმავლობაში მამაცურად იბრძოდნენ ორივე ჯარის თვალწინ. მებრძოლები უცქერდნენ და ნაპირიდან ამხნევებდნენ თავისიანებს.
მოცინა აღმდეგენი ერთნ ტყაველ წყალს ან მიწას არ უთმობდნენ ერთი მეორეს. ბოლოს თურქები, მათ და სამწუხაროდ, ძლეულნი და დევნილნი იქნენ სპარსელების მიერ, მრავალი მათგანი დაიხრჩოდა მდინარემ წაიღო. სპარსელები დარწმუნებული იყვნენ, რომ დაიწყებოდა პირველზე უფრო მძაფრი და სისხლის მხრელი ბრძოლა. როცა ეს დაინახა, მეჰმედ ფაშა, რომელიც სხვა მეჩეთშზე იდგა სამხედრო მწყობრით, მოხერხებულად გადავიდა მეორე ნაპირზე, სადაც მოვიდნენ სპარსელები და დაიწყეს მტრის დევნა. მეჰმედმა მოიგერია მესამე შეტევა და თავდადებული მამაცობით შეაჩერა სპარსელების რისხვა. სპარსელები მაინც გაანადგურებდნენ მას, სიბნელეს რომ არ გაეყარა მეომარი მხარეები. არის აზრი, რომ უზუნ ჰასანს ცოტა დააკლდა, მოეპოვებინა ბრწყინვალე გამარჯვება, რადგან მეჰმედ ფაშა უკვე დამარცხების პირას იყო მისული და მათ და სასახელოდ სპარსელები უკვე მეორე ნაპირზე იყვნენ გადასულნი. სულთანმა უსწორმა სწორო რელიეფის გამო ვერც არტილერიის გამოყენება შეძლო და ვერც კავალერიის გაშლა და უამრავი ნადავლი დაუტოვა მტერს. მდინარეში ბრძოლის დროს სპარსელებს 5000-ზე მეტი კაცი არ დაუკარგავთ, მაშინ როცა თურქეთის ჯარმა დახოცილისა და დამხრჩვალის სახით დაკარგათ 15000 კაცი. გარდა ამისა სპარსელებმა ხელთ იგდეს ურიცხვი ტყვე. ამიტომ ათასგვარი ფიქრებით გაწამებულ სულთანს მთელი ხამე ჯარი იარაღში ჰყავდა, რადგან ეშინოდა თავს არ დასხმოდნენ სპარსელები. მეორე დღეს მან არა ჩვეულებრივად დააჯილდოვა ჯარი გაათავისუფლა მონები იმ პირობით, რომ ბანაკთან ერთად დაუბრუნდებოდნენ კონსტანტინოპოლს. მან წესრიგში მოიყვანა ჯარი, გაშორდა მდინარეს და გზად მიმავალმა ხელმარჯვნივა უარა გვერდი ბაიბურთს. იგი მდებარეობს იმ მთასთან, რომელიც ერთმანეთისაგან გამოჰყოფს დიდ და მცირე სომხეთს. ამ დროს თურქები დასავლეთისაკენ, ტრაპიზონის მხარისაკენ მიდიოდნენ. ფონთან თურქების იმ გვარად, როგორც უკვე ითქვა, დამარცხების შემდეგ, უზუნ ჰასანს აღარ მოეშნენ მისი ვაჟები და მთელი ჯარი და მოითხოვდნენ წინ წასვლას, რათა არ დაეკარგათ სრული გამარჯვების შესაძლებლობა. ამიტომ ის სპარსელები, რომლებმაც მოსინჯეს მტრის ძალა, არაფრად თვლიდნენ თურქების ჯარს და იმედოვნებდნენ, რომ უპირატესობა ექნებოდათ თურქების მიერ დაპყრობილ ყველა ადგილებში. აქედან გამომდინარე მეფე უზუნ ჰასანი თვალყურს ადევნებდა მეორე ნაპირზე თურქებს, რათა გაეგო მათი განზრახვა. მაგრამ სპარსელებმა დაინახეს, რომ ისინი გასცლოდნენ ევფრატს. მათი ფიქრეს, რომ ეს ნიშნავდა თურქების გაქცევას და უახრესად დაბეჯითებით თხოვეს უზუნ ჰასანს გადასულიყვნენ მდინარის იქითა ნაპირზე. ის თავისი სურვილის წინააღმდეგ დათანხმდა, რადგან კარგად ახსოვდა ძველი, ცნობილი სამხედრო წესი, რომ გაქცეულ მტერს ოქროთი უნდა მოუკირწყლო გზა და ვერცხლის ხიდები აუგო, რათა საბოლოოდ დაგთანხმდეს შენს სურვილზე, დაკარგოს მთელი აღტყინება და ბრძოლის უნარი. ამრიგად, შეარჩია უზუნ ჰასანმა 40000 ყველაზე დახელოვნებული და მამაცი მებრძოლი, გადალახა ევფრატი და დაედევნა მტრის ჯარს, ხოლო თავისი უფროსი ვაჟი კალული მდინარის მეორე ნაპირზე დატოვა ყველა ქართველით, თათარითა და სხვა მრავალი მებრძოლით ახალის დასაცავად. აგვისტოს ბოლოს მან მიაღწია რომელიღაც მთიანეთს. მან მწვერვალიდან დაინახა თურქების არმია, რომელიც ველზე მიდიოდა ტრაპიზონის მიმართულებით. უზუნ ჰასანი სულ ახლა ხან მოპოვებული გამარჯვების გამო ფიქრობდა, რომ კვლავაც ადვილად გაიმარჯვებდა და საბრძოლველად მოემზადა. თურქებმა როცა დაინახეს, რომ გზა გადაკეტილი იყო და მიხვდნენ, რომ საჭიროა იარაღით ხელში გაიყაფონ გზა ან უსახელოდ განადგურდნენ და მტერმა აჩეხოს. როგორც განწირულ მდგომარეობაში ჩავარდნილთე მართებათ, იძულებულნი გახდნენ მოეკრიბათ ძალები და დიდი გამბედაობით შემზადებულიყვნენ საბრძოლველად. სულთანმა უსტრეფო დატოვა ბანაკის დასაცავად, თვითონ კი ავიდა მთის იმ მხარეს, რომელიც სპარსელებს ჯერ კიდევ არ ჰქონდათ დაკავებული. უზუნ ჰასანმა, როცა დაინახა ბანაკიდან თურქების წასვლა, თავისი ვაჟი უნგერმა უმეტი გაგზავნა 10000 ესკადრონით უსტრეფოზე თავდასასხმელად. სახელთექდოთ თურქების მთელი ბანაკი. მან გამოყო აგრეთვე სამი დიდი ცხენოსანთა რაზმი. მარჯვენა ფრთა ჩააბარა ყარამანის მთავარ პირ აჰმედს, მარცხენა თავის ვაჟიშვილს ეზეინელს, თვითონ კი დაიპავა ცენტრი მთელი ქვეითი ჯარით, რომელიც იმ დროს საუკეთესო იყო. ბრძოლა გაგრძელდა 8 საათის განმავლობაში. სპარსელებმა დაუჯერებელი სიმამაცით გაუძლეს იმ უზარმაზარ ჯარს, რომლის ნახვაც კი გაოცებას იწვევდა. სულთნის ვაჟი მუსტაფა რომ არ მოსულიყო ახალი ჯარით, რომელმაც შეუტია ყარამანის მფლობელის მარჯვენა ფრთას, დიდად საეჭოა ვისი იქნებოდა გამარჯვება. ყარამანის მთავარი შედრკა ახალი თავდასხმისაგან და უწესრიგოდ წაიყვანა მთელი ჯარი ბრძოლის ველიდან.
ამის გამო გადაიტვირთა უზუნ ჰასანის ფრთა და მას, თავისიანების დაბნეულობითა და მტრის შემოტევით შევიწროებულს, უკვე იმის ეშინოდა, რომ მტერია ჩეხავდა. ამიტომ დიდად შეშინებული ჩამოვიდა ულაყიდან და შეჯდა მორბენალ ფაშაძე, რომელიც ყოველთვის თან დაჰყავდა ხოლმე. დაინახარა, რომ მარჯვენა ფრთიდან აწვებოდნენ და სულ უფრო და უფრო ავიწროებდნენ, მიბრუნდა და გაიქცა. როცა მისმა ვაჟმა ეძეინელმა დაინახა ეს ამბავი, იგი გაბედულად შეიჭრა ქვეითი ჯარის შუაგულში და თავგამოდებით ცდილობდა მტრის შემოტევის შემთხვევაში მთელი ჯარი არ განადგურებულიყო. ამ უმამაცესმა ახალგაზრდამ შეძლო მცირე ხნით შეეჩერებინა მტრის რისხვა, მაგრამ მაინც დაიღუპა მათთან ბრძოლაში. სპარსელები დამარცხდნენ და გაიქცნენ. უნგერმა უმეტი, რომელიც თურქების ბანაკზე თავდასასხმელად წავიდა, უსტრეფოს მიერ მოწყობილი მტკიცე დაცვა დახვდა, მაგრამ მაინც იმედოვნებდა მის დამარცხებას ხანგრძლივი ბრძოლით. როცა მან დაინახა თავისი მამის მარცხი, ნელ-ნელა დაიხია უკან, რადგან ტყვედ ჩავარდნის საშიშროება ემუქრებოდა. მის უკან დახევამდე თურქები ბრძოლის ველს მთლიანად დაეპატრონენ. იგი მთელი სისწრაფით გაეშურა თავის გადასარჩენად და მივიდა მამასთან, რომელიც თუმცა ბრძოლის ველიდან 10 მილის მოშორებით იყო დაბანაკებული, მაგრამ მაინც მშვიდად ვერ გრძნობდა თავს. უზუნ ჰასანი სასწრაფოდ გადავიდა ევფრატზე და ჯარის ნარჩენებით შევიდა თავის ქვეყანაში. ეს ბრძოლა მოხდა 1463 წელს. დაიღუპა 10,000 სპარსელი და 14,000 თურქი. ჯარის ხელახლა წესრიგში მოყვანის შემდეგ სულთანი გაეშურა ქალაქ ბაიბრედისაკენ. აკინჯიები, რომლებიც წინ მიდიოდნენ, თავს დაესხნენ იმ ქალაქს და მოსახლეობის დიდი ნაწილი გაწყვიდეს. ამის შემდეგ იმ მხარის მთელი მოსახლეობა, რომლებიც მძვერავებმა გააფრთხილეს, რომ სულთანი სწრაფი მარშით მოდიოდა, დაიხიზნა მთაში. შეიძლება ითქვას, რომ სულთანმა მთელი მრისხანება თავის მტრებს დაატეხა თავს მაშინ, როცა თურქები მივიდნენ მდინარე ევფრატის იმ ფონთან, სადაც მოხდა პირველი ბრძოლა. მდინარეზე პირველად აკინჯიები გადავიდნენ ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე და გაეშურნენ ქალაქ ერციაგანისაკენ. მთელი სოფლები და ქალაქები დაცარიელებული ხვდებოდათ. 4 დღის სიარულის შემდეგ მივიდნენ პარასკარში, იმ ციხესიმაგრესთან, რომელიც აგებული იყო ერთი მთის წვერზე. თურქები მოემზადნენ მის ასაღებად, მათ მეორე მთაზე აიტანეს არტილერია და 15 დღის განმავლობაში ბომბავდნენ მას. ბოლოს, ციხის თავი, სახელად დარაპი, ეძეინელის, უზუნ ჰასანის შვილის მონა, რომელიც იცავდა ციხესიმაგრეს, როცა თავისი ბატონის სიკვდილის ამბავი გაიგო, დანებდა მტერს. სულთანი პარასკარიდან წავიდა კოლიასარში. ეს ქალაქიც დანებდა, რადგან არ შესწევდა ძალა წინააღმდეგობა გაეწია ძლიერი მტრისათვის. ამასობაში სულთანს აცნობეს, რომ უზუნ ჰასანი ხელახლა კრებდა ჯარს, რათა თავის ქვეყნიდან გაედევნა მტერი. ამიტომ მან ვერ გაბედა წინ წასვლა, რათა ხიფათში არ ჩაეგდო თავი. იგი სასწრაფოდ დაბრუნდა ჯერ სივასში, შემდეგ ტოკატში, სადაც დახვდა უნგრეთის მეფის ელჩი, რომელსაც იმ მომენტში ფარისევლური სიტყვებით ესაუბრა და უთხრა, რომ ჯერ სურდა დაემთავრებინა ომი სპარსეთთან და შემდეგ დააკმაყოფილებდა უნგრეთის მეფის სურვილს და დადებდა მასთან ზავს. უზუნ ჰასანი, რომელმაც ცოტა ხნის წინათ ბედის სიმუხთლის გამო განიცადა მარცხი, იტანჯებოდა, რადგან, მისი აზრით, დიდი ხნის ომების შედეგად მიღებული მთელი მონაპოვარი წყალში იყო ჩაყრილი, ამიტომ აქ მასთან მყოფი ორი ელჩი, ერთი პოლონელი და მეორე უნგრელი, რათა მათ არ ენახათ და არ გაეზვიადებინათ მისი საბრალო მდგომარეობა, ერთიც და მეორეც უკან გაუშვა. მას დიდი იმედი ჰქონდა ქრისტიანი მთავრებისა, რადგან ხედავდა, რომ მათ იგივე ინტერესები ამოძრავებდათ, რაც მას და ბატონი კატერინო წერილებით გაგზავნა ევროპაში ყველა მეფესთან დახმარების სათხოვნელად. იგი შეახსენებდა მათ დიდი საფრთხის შესახებ და აცნობებდა, რომ თვითონ უკვე აიღო იარაღი ოტომანის წინააღმდეგ. ფაქტიურად იგი აქეზებდა ჩვენს რესპუბლიკას და სხვა ქრისტიანულ სახელმწიფოებსაც. ამგვარად ყველა ამ ელჩმა, რომლებიც მეფემ გაგზავნა, გაიარეს სამცხეში. ბატონმა კატერინომ დატოვა ის ორი ელჩი და თვითონ განაგრძო გზა. იგი მივიდა სევასტოპოლისში ზღვასთან, საიდანაც პაფაში გადავიდა გენუელი ლუიჯი და პოცოს გემით. როცა მან გაიგო, რომ კატერინო უზუნ ჰასანის ელჩი იყო, მისი სულთანთან წაყვანა მოისურვა, რადგან პაპა მას ემორჩილებოდა და ხარკს უხდიდა. ამიტომ მან ბრძანება გაგზავნა, რომლითაც ცხადდებოდა სასტიკი სასჯელი იმათ მიმართ, ვინც მიიღებდა, შეიფარებდა ან სხვა რაიმე დახმარებას გაუწევდა მას. მაგრამ ჩვენი რესპუბლიკის უკეთილშობილესი მოქალაქე ანდრიას კარამელი არ შეუშინდა სასჯელს, რომელიც მას მოელოდა,
და ჩვენი სახელმწიფოს პატივისცემის გამო ხამესაიდ უმლოდ მივიდა ნავით გემთან, პატერინო უნებლად წამოიყვანა ქალაქში და თავის სახლში დამალა. ბატონი პატერინო მძიმე მდგომარეობაში ჩავარდა უფულობის გამო, მაგრამ მისმა მსახურმა, სახელად მარტინმა, დარწმუნა იგი ბაეყი და ის აუქციონით და აღებული ფული გამოეყენებინა. ბატონი პატერინო აღფრთოვანდა მარტინის ასეთი თავდადებითა და ერთგულებით, მაგრამ ვერ გადადგა ეს ნაბიჯი. თუმცა, როდესაც ბატონი პატერინი გამოუვალ მდგომარეობაში ჩავარდა, იძულებული გახდა გაეყიდა მარტინი ისე, როგორც მან შესთავაზა, აუქციონით და აღებული ფული გამოიყენა. ეს იყო იშვიათი მაგალითი ერთგული მსახურისა, რომელიც შეიძლება შეედაროს ანტიკური პერიოდის თავდადებულ მსახურებს, რომლების საკუთარ სიცოცხლესაც კი სწირავდნენ თავიანთი პატრონებისათვის. უყურადღებოდ არც ჩვენმა რესპუბლიკამ დატოვა ის მოქალაქე სახელმწიფოსადმი ასეთი ერთგული სამსახურის გაწევისათვის, მას დაენიშნა პენსია, რომელზეც ის ცხოვრობდა შემდეგში. ეს პენსია მისცეს მას იმიტომ, რომ სხვებისათვის ეჩვენებინათ თუ როგორ დიდი მნიშვნელობა ჰქონდა სამშობლოსადმი სამსახურს. პაპადან ბატონმა პატერინომ გაგზავნა წერილები ვენეციის უბრწყინვალეს სინიორიაში, რომლებშიც მოთხრობილია მომხდარი ორი ბრძოლის შესახებ და იმაზეც, თუ როგორ გაგზავნა იგი უზუნ ჰასანმა საიდუმლო წერილებით ევროპის ყველა მეფეებთან, რათა აემხედრებინა ისინი საერთო მტრის წინააღმდეგ საომრად. თვითონ კი განზრახული ჰქონდა ადრეულ გაზაფხულზე დაეწყო ახალი ომი მთელი თავისი ძალებით. პოლონეთში ყოფნისას ბატონი პატერინო შეხვდა ბატონ პაოლო ონიბენეს, რომელიც ჩვენი უბრწყინვალესი, ვენეციის, სინიორი ისელ ჩადმიდიოდა უზუნ ჰასანთან. მას გადასცა მეფისათვის განკუთვნილი წერილები, რომლებიც ახსავსე იყო დაპირებებითა და უახრესად თბილი სიტყვებით, რომ გაეგრძელებინა დაწყებული ომი. მას სულთნის წინააღმდეგ ბრძოლაში ყოველგვარ დახმარებას აღმოუჩენდნენ ქრისტიანი მეფე მთავრები. მან ასეთივე წერილები მისწერა გორგორას მეფეს და სამეგრელოს მეფე მელიკოს. იგი დაემშვიდობა ონიბენეს და გაემგზავრა უნგრეთისაკენ, სადაც დიდი ზეიმით მიიღო მატიაშ კორვინუსმა, რომელიც ყველაზე სახელმოხვეჭილი ხელმწიფე იყო, როგორც ცოდნით, ისე ბრძოლით არა მარტო უნგრეთში, არამედ ყველა ქრისტიანულ სახელმწიფოში. პატერინომ მჭევრმეტყველურად მოახსენა მას თავისი მისიის შესახებ, რომ მეფე, რომელიც ისედაც აგრესიულად იყო განწყობილი თურქების მიმართ, დაჰპირდა რომ იგი არ დაახალატებდა უზუნ ჰასანს, რომელმაც დაიმსახურა ქრისტიანული სახელმწიფოებისაგან დახმარება. შემდეგ მას საუბარი ჰქონდა ბატონ პატერინოსთან და სცნობა მისი სიმამაცე და კეთილშობილება. აღიარა იგი რაინდად და 1674 წლის 20 აპრილს დასაჩუქრების განსაკუთრებული დიდი ზეიმი მოუწყო ბუდაში, სადაც აღნიშნული იქნა მისი სიმამაცე და დამსახურება ამ საქმეში და მისი სახიფათო თავგადასავალი. ბატონი პატერინო გაემგზავრა უნგრეთიდან და მივიდა ვენეციაში, სადაც იგი დიდი სიხარულით მიიღო მთელმა ნობილისტებმა და მეხსიერებას არ შეეძლო გახსენება სხვა რომელიმე ვენეციელისა, რომელსაც მოეხდინა უფრო შორეული მოგზაურობა, ან უფრო ღირსეული სამსახური გაეწიო სამშობლოსათვის. იგი დიდი სიხარულით მიიღო მთელმა ნობილიტეტმა და ხალხმა. განსაკუთრებით მისიანებს მოევლინა იგი, ვით არცა ღმერთი ციდან. შემდეგ, ძალიან დამშვიდებით მოისმინეს სენატში უზუნ ჰასანის იმ დავალებებისა და კეთილგანწყობის შესახებ, რაც მას გააჩნდა ჩვენი რესპუბლიკის მიმართ. პაპთან და ნეაპოლის მეფესთან გასაგზავნა და არჩიეს 4 ელჩი, იმ მიზნით, რათა ისინი შესაფერისი პატივით მიეღოთ, გააყოლეს ბატონი პატერინო, როგორც სპარსეთის ელჩი. სენატმა ისინი გააგზავნა 1674 წლის 22 აგვისტოს. ამ ელჩობამ ვერ მიაღწია რაიმე წარმატებას, რადგან მაშინ დიდი უთანხმოება იყო ჩამოვარდნილი ჩვენს მთავრებს შორის. ვიდრე ეს ელჩობა გაემგზავრებოდა, მანამდე, ყარამანიის ზღვაში კვიპროსზე მყოფ ბარბაროს მისწერეს, რომ თავისი მისიის წარმატებით დასასრულებლად წასულიყო უზუნ ჰასანთან. ამიტომ აირჩია იგი სენატმა 1471 წლის 5 მაისს. ის გაემგზავრა წერილის მიღებისთანავე, რომელიც გაუგზავნეს მაისის ბოლოს. იგი სამშობლოსადმი სამსახურად სიცოცხლის დაუზოგავად გაეშურა თავისი მოგზაურობის დანიშნულების ადგილისაკენ. ამგვარად 1674 წელს, როგორც მის მოგზაურობაშია მოთხრობილი, სხვადასხვა მოულოდნელი ხიფათის შემდეგ მივიდა უზუნ ჰასანთან თავრიშში, სადაც მისმა უდიდებულესობამ მიიღო თბილად და საუკეთესოდ. იგივე ბატონი ჯოსაფატი წერს, რომ უზუნ ჰასანი იხილა მაშინ, როცა იმყოფებოდა ძველებურად თავისი ბრწყინვალებითა და სახელით.
ის იმ დღეებში უდიდესი ზეიმით იღებდა ინდოეთის ელჩებს, რომლებსაც ქვეშევდომობის ნიშნად ყოველ წელიწადს მოჰქონდათ მცირეოდენი საჩუქრები. მაგრამ ომი, რომელიც დაიწყო უზუნ ჰასანსა და უნგერმა უმეტს, მის მამაც ვაჟს შორის, გახდა მისი მთელი დიდების შელახვისა და სულიერად დაცემის მიზეზი. წიგნი უზუნ ჰასანმა უნგერმა უმეტის სიკვდილის შემდეგ ცოტა ხანი იცოცხლა, გარდაიცვალა 1468 წლის ნათლისღების ღამეს. მან დატოვა 4 ვაჟი, რომელთაგან 3 ერთი დედისანი იყვნენ, ერთი კი დესპინა ხათუნისა, ტრპიზონის იმპერატორის ქალისა. უზუნ ჰასანისა და დესპინას ვაჟი სხვა სამმა ძმამ მოკლა მამის გარდაცვალების ღამეს, გამეფების სურვილის გამო. შემდეგ ამ სამ ძმას შორის წარმოიშვა დიდი ქიშპობა და მტრობა. ისე, რომ მეორემ, რომელსაც ერქვა ჯაკუპო კოძეინელი, მოკლა უფროსი ძმა და მარტო თვითონ გამეფდა. ვიდრე ეს ამბები მოხდებოდა, დესპინა ქმარს გაშორდა და ცხოვრობდა რიარბერას საზღვარზე ქალაქ პავალიერაში, სადაც გარდაიცვალა და დაკრძალეს ამავე ქალაქის ძმ, გიორგის ეკლესიაში. იქ დღემდე არის წესიერად შენახული მისი საფლავი. უზუნ ჰასანს მასთან ყავდა 3 ქალიშვილი. უფროსი, რომელსაც ერქვა მართა, გათხოვილი იყო სეკიადარზე, არდებილის სინიორზე. ის ქალაქი მდებარეობს ჩრდილო-აღმოსავლეთით, თავრიზიდან 3 დღის სავალზე. მისი მბრძანებელი მეთაურობდა შავი პაკარების სექტას, რომელიც ითვლება სეფის სექტად და ძლიერია ხალხის მხარდაჭერისა და ახალი მოძღვრების წყალობით. მთელი სპარსეთი დაყოფილი იყო 2 სექტად. ერთ-ერთი მათგანი იწოდება თეთრ პაკარებად, მეორე შავ პაკარებად. ისინი ისე არიან, როგორც იტალიაში იყვნენ გველფები და გიბელინები, თეთრები და შავები. სხვა 2 ქალიშვილი ცხოვრობდა დედასთან ფუფუნებაში. მისი გარდაცვალების შემდეგ პავალიერაში იმყოფებოდნენ. მაგრამ, როცა გაიგეს მამის გარდაცვალებისა და ნახევარძმების მიერ მათი ძმის შეუბრალებელი მოკვლის შესახებ, აიღეს ყველაფერი, რაც ხელში მოხვდათ, შეკრიბეს ძვირფასი ქვები და სხვა უძვირფასესი ნივთები და გაიქცნენ ალეპოში, იქიდან კი დამასკოში. ერთი მათგანი იმ ქალაქში ცხოვრობდა 1512 წლამდე. ის ინახულა ბატონმა პატერინომ, ბატონ პიეტროს ვაჟმა, სპარსეთში ელჩადნა მყოფი პატერინო ზენოს შვილიშვილმა. იგი ახალგაზრდობიდან ვაჭრობდა დამასკოში და როცა გაიცნო, ნათესაურად მოეფერა ყოველგვარი სიყვარულის დასამტკიცებლად. მას სპარსეთში დაბრუნება სურდა, რადგან გაგებული ჰქონდა თავისი გისწულის ისმაილის წარმატებითი საქმიანობის შესახებ, რის შედეგად იგი სპარსეთის მეფე გახდა. მან ისმაილმა გაიგო, რომ ადვილი იყო ქალაქ შამახიას დაუფლება, რადგან იმ ქვეყანაში ომის დაწყების არავითარი მოლოდინი არ ჰქონდათ და მცირერი ცხოვანი ჯარი იცავდა მას. ის სწრაფად გაეშურა იმ მხარეს. ამ ამბის გაგებისთანავე იქაური მეფე სერმენდოლე, ხედავდა რა თავის უძლურებას ისმაილის წინაშე, გაიქცა და შეეხიზნა კულისანის უძლიერეს ციხეს, რომელიც იმავე შამახას ქვეყანაში მდებარეობს. რადგან ისმაილს ქალაქი შამახა დამცველთა გარეშე დახვდა, უბრძოლველა დაიღო, შამახელები ამოწყვიტა და იქაური განძით გამდიდრდა. მან თავისი გულუხობით დაანაწილა ნადავლი და შემდეგ თავის ჯარისკაცებს დაურიგა, რომლებიც ძლიერ გამდიდრდნენ. ამ მეორე ლაშქრობის ბედნიერად დასრულებამ უაღრესად გაზარდა მისი ავტორიტეტი. მეზობელ ქვეყნებთან მეტოქეობის გამო სულ უფრო და უფრო ზრდიდა ჯარის რაოდენობას. ალამური ძალიან შიშობდა, რომ თავისი მამის დღე არ დადგომოდა. მან თავის კარზე მოუხმო სპარსეთის ყველა დიდ ბატონს, შეაგროვა ჯარი და დაიძრა ისმაილის წინააღმდეგ. ისმაილი ხედავდა სამხედრო მოქმედების საწარმოებლად თავისი ძალების სისუსტეს და ალამურის წინააღმდეგ დახმარებას თხოვა იმ ქვეყნის მეზობელ ზოგიერთ ქართველ ქრისტიან ბრძანებელს. ესენი იყვნენ ალექსანდრე ბეკი, გორგორა ბეკი და მირაბედი. მათ ძველი მტრობა ჰქონდათ ალამურთან და სურდათ მისი ძლიერების დამხობა, ისარგებლეს ისმაილის მიერ მიცემული შემთხვევით და გადაწყვიტეს დახმარებოდნენ მას ალამურის წინააღმდეგ. ამიტომ თითოეულ მამათგანმა გაუგზავნა მას 3000 მხედრისგან შემდგარი რაზმი, ასე რომ ერთად 9000 იყვნენ. ისინი ძალიან კარგი მებრძოლნი არიან. ქართველები ისინი არიან, ვინც უძველესი დროიდან იბერებად იწოდებიან და იქიდანვე ქრისტიანები არიან, ისევე, როგორც ამჟამად, გამუდმებით ებრძვიან თურქებს ტრაპიზონის საზღვარზე. ისინი მდიდრულად და მხიარულად მიიღო ისმაილმა, რომელსაც მათი დახმარებით ლაშქრობისათვის ჰყავდა შესანიშნავი ჯარი 16000 კაცის შემადგენლობით. ამიტომ გაეშურა იგი ალამურის წინააღმდეგ საბრძოლო განწყობილებით, რადგანაც მას ჰქონდა მისგან ასეთი საბაბი. ასე შეხვდნენ ერთმანეთს ორივენი თავრისსა და შამახას შორის მდებარე ერთ დიდ მდინარესთან,
სადაც ალამურმა, რომელსაც ჰყავდა 30,000 მხედარი და ქვეითი, სიფრთხილის გამო დაიპავა მხოლოდ ის ორი ხიდი, რომლითაც ისმაილ შეძლო იმ ველზე გადასვლა, სადაც ალამური იყო დაბანაკებული იმ მოსაზრებით გააკეთა ეს, რომ მტრისათვის გზა გადაეკეტა. ალამურმა მრავალჯერ განაცხადა ქედმაღლურად, რომ ბედის წყალობს, ამიტომ აღარც კი შეუმოწმებია ყველაფრის შედეგი და თავისი სურვილის წინააღმდეგ ჩაება ბრძოლაში. ისმაილს კი, რომელსაც ეშინოდა, რომ დაყოვნებით რეპუტაციას დაკარგავდა, მით უმეტეს, როცა ხედავდა, რომ ხიდების დაკავების შემდეგ ალამური თავის ბანაკში თავდასხმის შიშის გარეშე იმყოფებოდა და არ ემზადებოდა ხელჩართული ბრძოლისათვის. მან ალამურისათვის მოულოდნელად, ღამით, მონახა მდინარის ფონი, შეუმჩნევლად გადავიდა და დიდი ცხენოსანი ჯარით თავს დაესხა მტრის ჯარს, მოაწყო ადამიანების საშინელი ჟლეტა, რადგან ალამურ მეფის ჯარს დროც კი არ ეყო ხელში იარაღის სასახებად. შეიარაღებულმა და გაცოფებულმა ჯარისკაცებმა ნაკუწ-ნაკუწა ჩეხეს ყველანი. ისმაილმა ზოგიერთ ყველაზე გაბედულს თავი მოჰკვეთა. სეფიანებისაგან განუწყვეტელი დარტყმების შედეგად ასეთივე ბედი გაიზიარეს სხვებმაც. ადამიანებს არ ახსოვთ, რომ მომხდარიყო სამაზე საშინელი ღამის ბრძოლა. მიუხედავად ღამის უკუნეთისა, ველი იარაღით გაბრწყინებული ჩანდა. ის მოდახმაური და ყვირილი, დამარცხებული ჯარი აირია და განადგურებული გარბო და მტრისაგან დევნილი. დამარცხებული ალამური მცირე რიცხოვან გადარჩენილებთან ერთად დაბრუნდა ამირში და მტკიცედ გამაგდა იმ ქალაქში. ისმაილმა თავის ღირსებისათვის ხმლით ააჩეხინა ის დიდი ჯარი, შეაგროვებინა ერთად მთელი ნადავლი და ისე გაუნაწილა თავისიანებს, რომ თვითონ არაფერი დაიტოვა. მეორე დღეს წავიდა თავრიზისაკენ, რადგანაც იქ დაცვა არ იყო, დაიპავა, გაძარცვა, აჩეხა მოწინააღმდეგე სექტის ყველა წარმომადგენელი. თავისი მამის შურის საძიებლად ის სარდლები და ბატონები, რომლებიც, როგორც ითქვა, სეკიადარის წინააღმდეგი იყვნენ დარუბანდის ბრძოლაში და ხელი შეუწყვეს მის სიკვდილს, საფლავიდან ამოაღებინა მათი კვამები და მოედანზე დაწვეს. თავრიზის დაპყრობითა და მეფის დამარცხებით შეშინებულმა ხალხმა და მეზობელმა დიდებულებმა მორჩილება გამოუცხადეს მას, გარდა ალანჯაყალასი, ციხისა, რომელიც მდებარეობს თავრიზის ზემოთ, სხვანაირად ჩრდილოეთით ორი დღის სავალზე, რომელსაც გარს აკრავს ათიოდე სახლყარი და დასახლებულია კათოლიკე ქრისტიანებით. მაგრამ შემდეგ ბოლოს და ბოლოს, ალამურისადმი 4 წლის ერთგულების შემდეგ, როცა მისი სიკვდილი გაიგეს, იქ არსებული უდიდესი განძით ჩაბარდა ისმაილს. ამ ციხის დაპყრობის შემდეგ ისმაილმა თავის თავი გამოაცხადა სპარსეთის იმპერატორად და დაირქვა ახალი სახელი სოფი. მაგრამ მურად ხანმა, ალამურის ვაჟმა, თურქების მცირეოდენი დახმარებით შეკრიბა 30,000-იანი ლაშქარი და წამოვიდა იმ სამეფოს დასაპყრობად, რომელიც პანონით მას ეკუთვნოდა. მას სურდა აღედგინა მამისეული სახელმწიფო და იმავე დროს შური ეძია მამის უბედურებისათვის სეფიანთა სექტის წინააღმდეგ. როცა ეს გაიგო ისმაილმა, სასწრაფოდ შეკრიბა ლაშქარი და წამოვიდა მურად ხანის წინააღმდეგ. ეს ორი ახალგაზრდა ერთმანეთს შეეტაკა თავრიზის ველზე. ორივემ ბევრი რამ გააკეთა იარაღით ხელში მტრის დასაძლევად, მაგრამ ისმაილმა გაგზავნა მამაცი და გამოცდილი სეფიანი ჯარისკაცები. გამარჯვებისათვის გამოიყენა მხედართ მთავრისათვის ყველა ხელსაყრელი საშუალება და დიდი მარცხი მიაყენა მურად ხანის ჯარს. თვით საბრალო ყმაწვილი ვერ ხედავდა სხვა საშუალებას გარდა იმისა, რომ თავისი მცირე რიცხოვანი ჯარისკაცებით გაქცეულიყო დიარბექირში, რათა თავიდან აეცილებინა სრული განადგურება. ეს ამბები მოხდა 1499 წელს. ცოტა ხნის შემდეგ დაიწყო პირველობისათვის ომი ზემოხსენებულ თათარ ლასილბასთან. ლასოლბასი წამოვიდა დიდი ჯარით სეფიანების წინააღმდეგ, მაგრამ მათ შეუტიეს მრის ხანედ, გატეხეს მტრის ძალა და განადგურებულნი და განდევნივნი დაბრუნდნენ სამარყანდში. ეს გამარჯვება ყველაზე ბრწყინვალე იყო, რაც კიოდესმე მოუპოვებია ისმაილს, რადგან დაამარცხა მთელს ლევანტში სახელგანთქმული მეომრები. ამიტომ თურქეთისა და ეგვიპტის სულთნები უაღრესად შეშინდნენ ისმაილის გაძლიერების გამო, ერთმანეთში მოითათბირეს, რომ თუ თათარი საბოლოოდ დამარცხდებოდა, მაშინ ისმაილს გაეხსნებოდა გზა მთელი აზიისა და ეგვიპტის დასაპყრობად, რადგანაც ლევანტში თათარ ლასილბასზე უფრო ძლიერი მბრძანებელი სხვა არავინ იყო, ამიტომ სულთან სელიმი, როცა გაიგო, რომ ისმაილი დაკავებული იყო თათართა მბრძანებლის სატახტო ქალაქის, სამარყანდისათვის ბრძოლით, სათავეში ჩაუდგა თურქების უზარმაზარ ჯარს და 1514 წელს წავიდა სპარსეთის წინააღმდეგ. მან გადალახა მდინარე სივასი, რომელიც კონსტანტინოპოლიდან 700,
ხოლო თავრიზიდან 745 მილით არის დაშორებული. შეიძლება ითქვას, რომ იგი მანძილის მცირეოდენი განსხვავებით მდებარეობს ორ ხსენებულ ქალაქს შორის. მან სწრაფად გადალახა მდინარე ლაი და შევიდა არსენგას მხარეში. თავრიზში მყოფმა ისმაილმა სასწრაფოდ შეკრიბა ხალხი, რომელთაგან შექმნა საკმაოდ პარკი ჯარი და სათავეში ჩაუყენა თავისი ორი გამოცდილი სარდალი. ერთს ერქვა სტაკალუ ამირბეი, მეორე საურპენ სამპერ. ისინი გააგზავნა სელიმის დასახვედრად, რათა შეტაკებებით შეეჩერებინათ მისი შემოტევა მანამდე, ვიდრე შეკრებდა დიდ ჯარს და ბრძოლის ველზე შეხვდებოდა მტერს. ეს ჯარი შედგებოდა 50,000 ცხენოსნისაგან. ყველა კარგი მებრძოლი იყო, შეიძლება ითქვას, სპარსელთა საუკეთესო ჯარს წარმოადგენდა. წინ წასულ მაურმა სარდალმა ამარბეიმ და სამპერმა გაიგეს, რომ სელიმმა გადალახა ევფრატი და სწრაფად მიდიოდა ხოისაკენ, სადაც იმყოფებოდა თავრიზიდან ახლახან მისული ისმაილი. ამ უკანასკნელმა შეიტყო იმ დიდი სამზადისის შესახებ, რა სელიმმა ჩაატარა ომის საწარმოებლად. ამიტომ თავისი ჯარის გაძლიერების მიზნით ხელახლა დაბრუნდა თავრიზში ახალი ძალების შესაკრებად, რათა ამის შემდეგ ხაშებმოდა მტერს. ხოის ქალაქია, რომელიც, როგორც ამბობენ, აშენდა ანტიკური ქალაქის არტაშატის ნანგრევებზე. იგი მდებარეობს თავრიზის მახლობლად სამითხის სავალზე. ისმაილს ეგონა, რომ სიახლივის გამო სწრაფად შეძლებდა საომრად მოსვლას. მან მკაცრი ბრძანება გაუგზავნა ხსენებულ თავის სარდლებს, რომ მათ დაეცადათ, ვიდრე ის ახალი ჯარით მივიდოდა და შემდეგ ერთობლივად გაედევნათ მტერი. მაგრამ ისმაილის გამგზავრებიდან ცოტა ხნის შემდეგ, 24 აგვისტოს იმავე ველზე, რომელსაც ჩალდირანი ჰქვია, სადაც სპარსელები იყვნენ დაბანაკებულნი, მოულოდნელად გამოჩნდა სამხედრო მწყობრით თურქების ჯარი. სპარსელები ხედავდნენ, რომ მტერი ძალიან გაბედულად და გამომწვევად მოდიოდა საბრძოლველად და არ შეეძლოთ თავს არ დასხმოდნენ მტერს, რადგან ყველა წარსულ ბრძოლებში გამარჯვება ჰქონდათ მოპოვებული თავიანთი უდიდესი მეფის მეთაურობით, რომლის მსგავსი არასოდეს არ ყოფილა ლევანტში. ბრძოლის წინა ღამეს თავრიზიდან მოვიდა მხედართა რამდენიმე რაზმი, ასე რომ მთლიანად შეიკრიბა 24,000 მებრძოლი. ისინი გაიყვნენ ორ დიდ ცხენოსან ჯარად. ერთს წინა მცხოვრობდა სტაკალუ ამარბეი, მეორეს კი აურპერ სომპერი. როცა ბრძოლის დაწყების ნიშანი მისცეს, ისინი გაბედულად ეკვეთნენ მტერს. პირველი იყო ამარბეი, რომელმაც ისე მრისხანედ დაარტყა ანატოლიელების რაზმს, რომ მთლიანად გაანადგურა და მოსპო. სპარსელებმა ისეთი ჟლეტა დაუწყეს თურქებს, რომ გამარჯვება მათ დარჩებოდათ იმ ფრთაზე, თუ სინან ფაშას ბრძოლის იმ მხარისათვის, რომელიც სულ მთლად მოიშალა, დასახმარებლად არ მოეყვანა ყარამანიელთა რაზმი. მან უაგდოს ფსრსელთა ცხენოსნები და თავი მოაკვეთინა მათთვის, რომლებიც გაქცევას აპირებდნენ. ამის შემდეგ სელიმმა აშალა ბანაკი და მივიდა ხოიში, სადაც მთელ ჯართან ერთად დაისვენა რამდენიმე დღე. იქიდან გაგზავნილი მრავალი წერილი თაცნობა სხვადასხვა ადგილებში, რომ ჩალდირანის ველზე გამართულ ბრძოლაში დაამარცხა პირადად ისმაილი. მაგრამ ეს იყო ტყუილი, რადგან არც ისმაილი იყო იქ პირადად და არც მისი ძველი ჯარისკაცები, რომლებსაც ალყა ჰქონდათ შემორტყმული სამარყანდისთვის. როცა ისმაილმა გაიგო თავისი ჯარის დამარცხების შესახებ, მან გაგზავნა თავის ცოლთან ბრძოლის ველზე გადარჩენილი ის ჯარი, რომელმაც თავრის შეაფარა თავი, თან წაიღეს ქალაქის სიმდიდრე და წავიდნენ პაზერუნში, რომელიც თავრიზის აღმოსავლეთით 7 დღის სავალზე მდებარეობს. იქ ისმაილმა შეკრიბა ახალი ჯარი, რათა კვლავ ეცადა ბედი ბრძოლის ველზე. მისი გამგზავრებიდან ცოტა ხნის შემდეგ სულთანი წამოვიდა ხოიდან და მივიდა თავრიზში, სადაც ცდილობიანად და თავაზიანად მიიღეს მოქალაქეებმა, რადგან არ უნდოდათ ხიფათში ჩაეგდოთ სიცოცხლე და არ გააჩნდათ რაიმე შესაძლებლობა მტრისათვის დაეპირისპირებინათ მამაცი ადამიანები, რომლებიც იარაღს აიღებდნენ ხელში სპარსეთის დასაცავად. სულთანი იქ მხოლოდ 3 დღე დარჩა. მან დაინახა, რომ ახლი მდებარე მხარეების ხალხი დადიდებულნი არ მოდიოდნენ მასთან მორჩილების გამოსახატავად და ეჭვა, რომ ისმაილი სინამდვილეში უფრო ძლიერი იყო, ვიდრე სულთანს ეგონა. რადგან სპარსეთის თითქმის ყველა დიდებული ხმნიდა რაზმებს სპარსეთის გადასარჩენად, ამიტომ მან წამოიყვანა სხვადასხვა ხელობის შესანიშნავი ოსტატები და 5,000 საპალნე სიმდიდრე წამოიღო. არავითარი ზიანი არ მიუყენებია ქალაქისათვის, ისე გაეშურა ევფრატისაკენ. მაგრამ მგზავრობისას სულთანი გააწამეს ქართველებმა, რომლებიც მარტი ცხენოსანი რაზმებით ძარცვავდნენ ჯარის ახალს და ნაკუწ-ნაკუწად აქცევდნენ ყველას, ვინც შეეცდებოდა რიგების მიტოვებას მცირე მანძილითაც კი.
მათი თავდასხმები იმდენად ხშირი იყო, რომ 40-50 მილით ჯარის წინ რბევას მიჩვეული აკინჯიები ვერ ახერხებდნენ ჯარიდან მცირე მანძილით დაშორებას, რადგან ის მრისხანე ყაჩაღი მტერი ყველგან მრავლად ხოცავდა მათ, არა მხოლოდ ხმლით ხოცავდა, არამედ შიმშილითაც. მიუხედავად იმისა, რომ აკინჯიები ზრუნავდნენ ჯარის სურსათით მომარაგებაზე, დიდი ძვალების მიუხედავად, მაინც ვერ ახერხებდნენ ამას. ამიტომ ისინი თანახმა იყვნენ თავი გადაერჩინათ ერთი საზის ხარის სიკვდილისაგან და დახუპულიყვნენ უფრო უარესით. ამასობაში ისმაილმა უახრესად გაზარდა თავისი ჯარი. რათა დროულად დასწეოდა მტერს, ისმაილი წამოვიდა თავრიზისაკენ, მაგრამ შეიტყო, რომ სულთანი უკვე წასულიყო და დიდი სისწრაფით მიდიოდა წინ, რათა ისმაილი არ დასწეოდა მას. სულთანი ვარაუდობდა, რომ დამარცხება შეცვლიდა ამ ომის ბედს. ამგვარად ისმაილმა მისწერა წერილები და ელჩებიც გაუგზავნა ეგვიპტის სულთანს, ალადულის და სამცხის სათავებს. ისმაილი განუმარტავდა მათ იმ დიდი საშიშროების შესახებ, რომელიც ემუქრებოდათ, თუ ისმაილთან ერთად არ აიღებდნენ ხელში იარაღს სელიმის წინააღმდეგ, რადგან თუ იგი დაასუსტებდა სპარსეთს, მაშინ მათი სახელმწიფოებიც მტრის ნადავლი გახდებოდა. რადგან ეს მბრძანებლები შეპყრობილი იყვნენ სელიმის მიერ სეფიანებზე მოპოვებული გამარჯვების შიშით, ამიტომ სიამოვნებით მოუსმინეს ელჩებს. შეიკრა კავშირი, რომელშიც შევიდნენ ისმაილი, სამცხის სათაბაგი, ეგვიპტის სულთანი და ალადულის მბრძანებელი. ისინი შეთანხმდნენ, რომ, როცა საჭირო იქნებოდა, დახმარებოდნენ ერთმანეთს სულთნის წინააღმდეგ, იმ გარკვეული პირობით, რომ ისინი არ მიიღებდნენ სულთნის რომელიმე ელჩს. მაგრამ ეს პირობა არ დაიცვა ეგვიპტის სულთანმა. ხელშეკრულების დადებიდან ცოტა ხნის შემდეგ, როცა სულთანმა ელჩი გაუგზავნა მას, მან მიიღო ელჩი და კოალიციის საწინააღმდეგო კაპიტულაციის მოთხოვნაზე მოუსმინა. ამის გამო შემდეგში თვითონაც დაიხუპა და მამლუქების სიძლიერეც დასცა. შემდეგში, როცა სელიმი შეიჭრა სირიაში ეგვიპტის სულთნის წინააღმდეგ საომრად, ისმაილმა არ მოისურვა დახმარებოდა მას იმის შიშით, რომ თვითონაც არ ყოფილიყო ომში ჩათრეული. ახლა, როცა კავშირი შეიქმნა, როგორც ითქვა ისმაილმა, რომელიც თავს არიდებდა თურქების წინააღმდეგ ომს, თავისი ელჩები გაუგზავნა სელიმს, რომელიც იმყოფებოდა ამასიაში. ელჩებმა მიართვეს მფროული კვერთხი, უნაგირი და უმდიდრესად შემკული ხმალი წერილთან ერთად, რომელშიც ნათქვამი იყო: ისმაილი, სპარსეთის დიდი მბრძანებელი გიგზავნის შენს უდიდებულესობას, სელიმ, ამ თანაბარი ღირებულების საჩუქრებს, რომლებიც იმდენს ფასობს, რამდენსაც შენი სამეფო. შენ თუ მამაცი ადამიანი ხარ, კარგად შეინახე ისინი, რადგან მოვალ მათ წასართმევად და წაგართმევ შენს თავთან და სამეფოსთან ერთად, რომელსაც უსამართლოდ ფლობ. დაუშვებელია, რომ დაბიო წარმოშობის ამ ბრძანებლობდეს მრავალ პროვინციაზე. ამ წერილმა ისე ახაშფოთა სელიმის მრისხანესული, რომ სურდა დაეხოცა ელჩები, მაგრამ მისმა ფაშებმა შეაპავეს. დიდი სიბრაზის გამო, მაინც ვერ მოითმინა, რომ არ მოეკვეთინებინა მათთვის ყურები და ცხვირები და ასე გაუგზავნა ისინი ისმაილს წერილთან ერთად, რომელშიც ნათქვამი იყო: სელიმი, თურქებით დიდი მბრძანებელი, არ აქცევს რა ყურადღებას მის ძაღლის ყეფას უპასუხებს, რომ თუ შენ გაბედავ ჩემ წინააღმდეგ წამოსვლას, შენც იგივე დაგემართება, რაც ჩემმა პაპამ დამართა შენს პაპას, უზუნ ჰასანს.